ბოღია ან თქათა მივით რო დაიმალეი, კვირიკაშვილო, რომელი რამდენი 5-6 წლის უკვე რო ჩაყარე ის საძირკველი, ფოთის პორტი, ფოთის პორტი, ჩინელებსაც სტენით ეხლა არც იმათ არ უნდათ მაგის აშენება აი. ჯერ მაგის სახსრები ჩვენა გვაქვს, კაი ისრაელში დევნა დაგვიწყეით, იქა ჩასულები ვინც ვიყავით, მუშა ხალხი გამოგვიგზავნეთ, უნდა ავაშენოთ ფოთის პორტი, მუშა ხელი არა გვყავს, იქაც გაგვიფუჭეით ურთიერთობები და მერე შეძვერი იქა იმას ბაგის ქვეშა, კაიგე, ბოღიან თქათა მივითა და საერთოდ აღარა ჩანხარ. შენ ახარ გამყიდველები ხართ, ხო ვიძახი, ოცნებები კი არა ბიჭო, ცუცნებები ხართ მეთქი თქვენი ისა დასასრული ახლოვდება კაცო, ვერ გავიგე რა გაატრაკეით თქვენა საქმე, რასაც სტენით იმ ჩინეთსა, არ უნდა იმ კარგამოწყენულსა შენი ვაზენილური ისა საკუთარ ქვეყანასა ხალხსა სულ სახდი და შენა ისა ინვესტიციას ჩაგიდებს და პორტს აგიშენებს ბიჭო, ჰა. გალსტუკებს რო დაიკიდებთ ხოლმე შვილო, გაიგე და მერე ახლა ისიც რო არ გინდათ შეურაცხყოფებზე და იმეებზე ციხეები და ისინი რო შემოიღეე თვითონ. რო გააკეთებ ჯიგარო გალსტუკს რო დაიკიდებ და ჩაიბარებ ხალხის საკეთებელს, არა ხალხისთვის რომ უნდა აკეთო. ჭამაზე კი არ უნდა გადახვიდე ბიჭო, ხალხი რომ მოგთხოვს თქვენ არ იცით. რასაც ეჭამ შვილო იმასა რომ მოიტანთ, ეგა ხომ მშვენივრად იცით და ეხლა ტრაკების ფუთვაზე ხართ გადასულები. ეს ტელევიზიები ხო კი გაყიდულები რო არიან. ბაჩუ ახალე დაიჭირეს. ვაზიანში რას უკეთებდა ჯარისკაცებსა? ციხეებში რას უკეთებდა ბიჭებსა? ცალ ფეხზე რო კიდავდა და ტყნავდნენ იქ ბიჭებსა და რავი ერთმა ხმა არა მოიღო ერთმა ჯარისკაცმა რომ რაღაცა მოხდაო. ყველანი რო აი რანაირად უნდა შეგეშინდეს ეგრე. მაგათი კარგი სტრაკი მოტყან, ერთი ძმა საფრანგეთში ცხოვრობს და მეორე ძმა პენტჰაუსში ცხოვრობს. მოусვენრობა შეეტყო ეხლა დაიჭირეს. დასაჭერი არ იყო ბიჭო, აქამდე ეგ საერთოდ არ არის გამოსაშვები ჰა. რაც მაგას ჯარისკაცებისთვის აქვს შეურაცხყოფა მიყენებული საკუთარი ჯარისთვისა და ოფიცრები ფეხებით ყავთ დაკიდული, ეგ კიდე რო რანაირად უნდა იყოს გარეთა რა თქვენი სამართალი, შეფუთული სამართალი მოვტყან ორივესი. იმიტომ არის რომ მერე წილოსანი გამოტყნაულდება იქა, 60 მილიონი მამამისმა შეჭამა, ბიძინამ შეიფარა მერე, მამიკო ბიძინამ რა იცოდა რომ ამდენი ნაბიჭვრები იყავით ეხლა ბიძინაზე რატო არაფერს არ ამბობ და ერთმა კაცმა ისა ქაღალდებს აწერს ხელსა, წარმოიდგინე ოლიგარქი კაცი ხარ შენა იმათ საკუთარი იმებს ხო არ იყიდები ქაღალდსა რომ მოგიტანენ რომ ეკონომიკა განვითარდა და ამდენი გამოსირებული თუ არსებობდით ბიჭო 150 გამოსირებული თუ იყავით საიდან იცოდა კაცმა ხო და თუ იცის კიდე მოგხედავთ. და გადაიყოლეთ ახლა როგორ იცოდა არ იცოდა ეგ სხვა თემა არის და ბიძინას თავისი მიეგება კაცო იმასა, იმიტომ რომ თქვენნაირი ნაბიჭვრები იმას უკვე მისაგებელი მიაგეით. მერე გამოტყნაულდება სოზარ სუბარი პამიდორებისა და კიტრის ისენი რო აქვს პარნიკები და რუსეთში რიკინით ზიდავს ტავარსა. აქა ჩვენ გმირებსა საფლავებს შეურაცხყოფას აყენებენ. ზვანიებსა და იმას ჩვენი ჯვარის იმეებსა, გენერლებსა დაკითხებს უწყობენ და თვითონა ლიკინით გააქვთ იქა, ხალხსა ზღუდავენ, სოფლის მეურნეობა გაგუდული ყავთ და ყველა პარლამენტასა თავის არის მეურნეობა აქვს და ზიდავენ და ზიდავენ ლიკინითა ევროპაშიც ხო ზღუდავენ, პაპუაშვილის სალაპარაკო რა იცი შვილო ევროპაი, ჰა? ფსიტის სუნათა ყარდი, საკუთარი წარსული მაინც წაიკითხე შვილო, საკუთარი წარსული მაინც წაიკითხე და გაგდო იქა ბიძინამა და ინდუსებში, წადი ინდუსებში იგალობე შვილო. ერი იღუპება, ერი გაქცეული ყავ, რასა გლუტუნებთ შვილო, თქვენი დასასრული და ისე სამართალი უყურე, კიდე სამართალი სად არის? ის გორი კანდელაკი კუსტარულად იყო გახსნილი გაზის ზაპრავკა, სიგარეტის ქარხანა, სპირტის, არაყისა და ალკოჰოლური სასმელების გახსნილი, აქციზის ქურდი, დენის ქურდი, გაზის ფურდი, პურის იმეებში წილში იყვნენ პურებსაც და იქ გაზებს ამუშავებდნენ, ჩემი ახლობლები მუშაობდნენ. ათასობით ფური ცხებოდა და იქ გაზი მთავრობასა ხო პარავდნენ ამასა. რა მოხდა მერე? უყურე ერთმანეთსა როგორ ბუთავენ ერთ მეორესა. 20,000 ჯარიმა გადაიხადა, ბოდიში მოიხადა და გაუშვეს სახლში. თქვენა ბიჭო, შიგ ხო არა გაქვთ თქვენა ჰა? ბავშვებს 5 წელი? მე რო რამეს ვიტყვი 3-4 წელი დედით თქვენი სტყნამა სიმართლის გულიზე ვერავინ ვერ დამიჭერს. შევეცი იმ მოსამართლესა სიმართლის თქმის გულიზე რომ იმას იზავს, მაგრამ ისინიც გაყიდულები არიან, სად არის სამართლე, რა მოსამართლე, ლიჟბი ფული. სად არის ფული და ეგრევე ხელს აწერენ ყველაფერსა. აი ჩვენი სამართალი. ხო და მშრომელთა პარტია ძლიერდება, ყველა ვორგანიზდებით, ხმას ვიმაღლებთ და ახლოვდება ჟამი ქვეყნის აღშენებლობისაე. დანარჩენებს მერე კიდე ჩავწერ და მოგხედავთ სათითაოდ.